გარჩევებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ირანის ეროვნული მოძრაობის შემოტანილ საჩივარი შეეხებოდა საარჩევნო უბნებზე საკრებულოს წევრის ყოფნას, რომელიც იმყოფებოდა სანაპირო ორგანიზაციის სტატუსით. აღნიშნულმა გამომდინარე, როგორც კი შემოვიდა საჩივარი ჩვენთან, ინვენტ დაწყვეტილება შეუწყვეტა თვითონ მოსილება საკრებულოს წევრს. აქედან გამომდინარე, ეს ორი საჩივარი დაკმაყოფილდა. რაც შეეხება სამართლიანი არჩევნების სანჩივარს, ერთი დარჩა განხილვაში გამომდინარე კიდევ რომ აკლდა სანჩივარს რეკვიზიტები, რაც კანონში პირდაპირ არის მითითებული, ეს არის საფუძველი განხილვაში დატოვების. მეორე საჩივარი იყო, რომელიც დამტოვეთ განხილველი, გამომდინარე კიდევ რომ არც არ იყო ზუსტად განსაზღვრული. დარჩენილი ორი საჩივარი სამართლიანი არჩევნების დაკმაყოფილებაა.